ეს არის. ჩვენი დღესა გვაქვს ეს ცხოვრება. აბა გახედე. ბავშვი როგორ ციგაობს. გახედე ხალხი როგორ არიან. აბა გახედე ხალხი როგორ ლაპარაკობს, როგორ სილამაზე. სილამაზეთი უნდა დაეტკბეთ. იმიტომ კი ყოველთვის იყოს სულ ყველაფერი, მაგრამ ალალი არ უნდა შეიზიზღოთ. ალალი უნდა გიყვარდეს, სიმართლე თქმელია. სიმართლის მოსიყვარულია ალალი. თუ ალალი ამ ქვეყნიდან წავიდა, იცოდე რომ ყველა დაღუპილია. ეს არის ცხოვრება და მადლი, რომელსაც ის მადლი დათეზავს, ალალი, რომელსაც ყველაფერს იტყვის და თავის ცხოვრებას იტყვის, რომელსაც გაივლის იმ ცხოვრებას სულ ყველანი, დიდი პატარა, მომავალი. მაგრამ ყველაფერს იტყვის იმას, როცა კარგია, მაშინ კარგია, ცხოვრება დიდი, წარმატებელი. რომელსაც გაიხედავ სულ ყველას და იტყვი მადლობა, მაშინ იქნება შენი დამფასებელი. ეს არის შენი ცხოვრება, ეს არის შენი მადლი, რასაც შენ შეკითხავ ყველასა, ის პასუხი მოგივა შენ თავსა. აი ეს არის ცხოვრება, ეს არის მადლი, რომელსაც გაიღებ შენ გზასა. არის ეს ყველაფერი იმდენი მადლისა.